ახალგაზრდა სოკოს აგროვებდა და ვერ შეამჩნია ისე აღმოჩნდა შუა კუთხეში. უკვე ბნელდებოდა, გზას ახლის კინკი არ იცოდა სად იყო, სასწრაფოდ ხამის გასათევებელი უნდა ეპოვა. წარმოიდგინეთ მისი გაოცება, როდესაც შუა კუთხეში ქოხი დაინახა. შიგნიდან საკმაოდ კარგად იყო მოწყობილი, ყოველ შემთხვევაში ღამით მაინც არ გაიყინებოდა. სკამზე ჩამოჯდა, გადაწყვიტა მასპინძელს დალოდებოდა. ამ დროს უცნაური ხმაური გაიგონა, ხმა ქვემოდან ისმოდა. ხალი ჩაგადასწია და სარდაფის კარი დაინახა. ფრთხილად გააღო, ნესტისა და გაფუჭებული საჭმლის სუნი ეცა. კარის დახურვას აპირებდა, ოდესაც ისევ გაიგონა ის უცნაური ხმა. გადაწყვიტა დაბლა ჩასულიყო. როგორც კი დაბლა აღმოჩნდა, მოულოდნელობისგან გაშიშდა. მან საგარში მყოფი უცნობი გოგონა დაინახა. ის რაღაცის თქმას ცდილობდა. ვინ გაგიკეთა ეს? ახლავე გაგათავისუფლებ, გაუძელი. მაგრამ გოგონა არ ჩერდებოდა. როცა პირიდან სახოვი მოხსნა, მან შეძლო ამ სიტყვების გაგონება. გაიქეცი აქედან. გავიქცე, ვის გავიქცე?